საქართველოში დემოკრატიის შემდგომი განვითარება არ არის გარანტირებული. ეს განცხადება შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწის მოადგილემ ერიკ რუბინმა გააკეთა. რუბინი, რომელიც ნიუ-იორკში, კოლუმბიის უნივერსიტეტში, კავკასიაში პრეზიდენტ ბარაკ ობამას პოლიტიკის მიმოხილვით წარსდგა, აცხადებს, რომ ქართულ არჩევნებს მთელი მსოფლიო დააკვირდება. შეერთებულ შტატებში გააკეთებული განცხადების შეფასებები საქართველოში გიორგი ცხვიტავა მოგვითხრობს ამის შესახებ. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწის მოადგილე ერიკ რუბინი საქართველოს დემოკრატიის განვითარებას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. კოლუმბიის უნივერსიტეტში გამოსვლისას ამერიკელმა დიპლომატმა საქართველოს ხელისუფლების თავისუფალი არჩევნების ჩატარების პირობა გაახსენა. საქართველოში დემოკრატიის შემდგომი განვითარება არ არის გარანტირებული. საქართველომ გამოაცხადა სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების ჩატარების მზადყოფნა. და ჩვენ გეგმავთ გავაკეთოთ ყველაფერი, რაც ჩვენ შეგვიძლია, რომ დავეხმაროთ მას ამ საქმეში. საქართველოს აცნობიერებს, რომ ამარჩევნებს მთელი მსოფლიო დააკვირდება. საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი დავით დარჩიაშვილი ერიკ რუბინის განცხადებას არ იცნობს, თუმცა აცხადებს, რომ გამჭვირვალე და სამართლიანი არჩევნებისთვის მთავრობა ყველაფერს აკეთებს. ვთქვათ, ოპონენტები ზოგიერთი რადიკალური ჯგუფებიდან ცდილობენ, რომ ყველაფერი შავ ფერებში დახატონ, მაგრამ ის, რომ პროცესი მიდის აგერ ევროკავშირის პარლამენტარებთან ერთად საკომიტეტო მოსმენა გვაქვს და რა პროგრესია ამხრივ ყველაფერი აღინიშნება. ერიკ რუბინის გამოსვლას თბილისში ექსპერტები აფასებენ. გეოპოლიტიკური კვლევების საერთაშორისო ცენტრის ხელმძღვანელი თენგიზ ფალაძე აცხადებს, რომ არჩევნები დასავლეთისთვის ინდიკატორი იქნება. არჩევნებისადმი ყურადღება არის ძალიან დიდი და მთლიანად საარჩევნო პროცესი, არა კონკრეტულად დავუშვათ არჩევნების დღე, არამედ მთლიანად საარჩევნო პროცესი არის ძალიან დიდი ყურადღების ქვეშ ჩვენი დასავლელი პარტნიორებისაგან და შეერთებული შტატებისაგან. ქრისტიან დემოკრატი ნიკალალიაშვილი რუბინის პროგნოზს ეთანხმება და აცხადებს, რომ საქართველოში სამართლიანი არჩევნების ჩატარება ერთი ადამიანის ნებაზეა დამოკიდებული. არალეთ განვითარებაზე არის ლაპარაკი დემოკრატიის. თუ კი რამე შანასახი არსებობს, ხოლ შეიძლება ეს პოლიტიკური აღარც არსებობს. პირველ, იმიტომ რომ შეიძლება დაგბომბონ, მეორე, იმიტომ რომ ამის პოლიტიკური ნება არ არსებობს. ერიკ რუბინმა თავის გამოსვლაში ყურადღება შემოდგომაზე დაგეგმილ რუსულ წრთნებზეც გაამახვილა და აღნიშნა, რომ შეერთებულ შტატებში შეშფოთება სიტყვის რუსეთის ყოფნა აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში. საქართველოში არჩევნები ოქტომბერშია დაგეგმილი, სწორედ ამ დროს აპირებს რუსეთი ფართომასშტაბიან სამხედრო სწავლებას სახელწოდებით კავკასი 2012. ისეთივეს, როგორიც 2008 წლის აგრესიამდე გამართა და საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია მოახდინა.